კურნალობა და ჩვენ ეს ვიცით უკვე ახლა სლაიდი ჩვენი აქტიური მონაწილეობა იმ პირველი ფაზის პროგრესის ცენტრი მუშაობს აქტიურად საქართველოში სადაც უკვე გაჟღერდა მოგესალმებით ჰეპატიტის აღმოფხვრის პროექტი რომელიც არშენ აპრილში დაიწყო წელიწადზე ცოტა მეტხან სიცხლის და ამ ხნის განმავლობაში მართლაც ბრწყინვალე შედეგებია რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ადასტურებენ რაც გამოიხატა იმაში რომ უკვე 11000-მდე ადამიანი არის ჩართული მკურნალობაში ერთის ხრივ მეორე მოიხსნა კრიტერიუმები ჩართულობის და შეუძლია ბევრად ჯერადობით მეტმა პაციენტმა მიიღოს ეს მკურნალობა და რა თქმა უნდა საჭირო არის ხარისხის კონტროლი და ექსპერტების უფრო მეტი ჩართულობა, თუმცა ჩვენ ბრწყინვალე ექსპერტები ყავს და დღევანდელი სიმპოზიუმი მიძღვნილია სწორედ ამათ. ეს სიმპოზიუმი უაღრესად მნიშვნელოვანია და რატომ? იმიტომ რომ იგივე კომპანია გილიადმა არამედ მედიკამენტებს გვაძლევს, არამედ მან შექმნა მთელი რიგი საერთაშორისო სტრუქტურები ამ მხარდასაჭერად, ამ პროგრამის მხარდასაჭერად, მათ შორის ექსპერტთა საბჭო, რომელშიც შედის ყველაზე დიდი სპეციალისტები ამ დარგის და ლიდერები. და შექმნა ესეთი ონლაინ ტრეინინგების პროექტი, რომლის დროსაც ეს სოფლიოს წამყვანი ლიდერები მუდმივად გვიწევენ კონსულტაციას, მუდმივად გვეხმარებიან ამ პროგრამის განხორციელებაში და ახლა ერთ-ერთი ასეთი აქციაა. ჩვენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ზეპატიტის ელიმინაციის პროექტმა, რომელიც რო ყოფილად მიმდინარეობს. გქონდა შესაძლებლობა გვენახა რამდენიმე კლინიკა. მოხიბლულები ვართ ქართველი კოლეგებით, მათი ცოდნით, გამოცდილებით და მოტივაციით. ყველაფერი სრულ ყოფილად არის ორგანიზებული. ეს არის უნიკალური პროგრამა ქვეყანაში, რომელიც შეიძლება მაგალითი გახდეს მსოფლიოს ქვეყნებისთვის. ხარული ვარო ვიმყოფები ამ სიმპოზიუმზე. დღეს ჩვენ ერთად განვიხილავთ იმ შედეგებს, რაც უკვე მიღწეულია. ასევე ვიმსჯელებთ საომავლო გეგმებზე. განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებთ სკრინინგზე. კიდევ უფრო როგორ გავზარდოთ ვირუსის მატარებელთა დროული დიაგნოსტირება და პროგრამაში ჩართვა.